ვინც მიცნობთ, იცით, რომ ირლანდიურ ვისკის დიდად არ წყალობთ. ამიტომ, როდესაც რაღაცას ესეთი წინასწარი შეხედულებები მოგ ჩამოყალიბებული, ვცდილობ, რომ ბევრი გავსინჯო, რაც შეიძლება მეტი და შესაბამისად, ან დავრწმუნდე ჩემ შეხედულებაში, ან გავიხარცლო ეს შეხედულება. გამარჯობა, მე გიორგი ნადარაია ვარ, თქვენ კი დისტილერიას უყურებთ. დისტილერია ეს არის YouTube არხი, სადაც მე მიმოვიხილავ ვისკისა და სხვა მაღალალკოჰოლურ სასმელებს. გაცნობთ მათ ისტორიას და ასე შემდეგ. თუ ჯერ არ გამოგიწერიათ დისტილერიის YouTube არხი, მაშინ გთხოვთ, რომ ეხავე დააჭიროთ გამოწერის თითებს და ასევე ღილაკის გვერდით არსებული ზარის ნიშანიც მონიშნეთ იმის, რომ შემდეგში დროულად მიიღოთ შეტყობინებები ახალი ვიდეოების შესახებ. გარდა ამისა, გვაქვს Facebook გვერდი, Instagram გვერდი და Facebook ჯგუფი, ჯგუფს ეწოდება დისტილერიის მეგობრები. ყველაფერს ნახავთ ვიდეოს აღწერაში. შესავალიდან მიხვდებოდით, რომ დღეს ირლანდიურ ვისკის სინჯავ, მოდით გავხსნი, ჩამოვიცხოვ და შემდეგ უკვე მივიღებთ კონკრეტულად ამ ვისკის. ბოთლი და შეფუთვა ძალიან ლამაზი, მაგრამ დღეს ცირედით უცნაურ ირლანდიურ ვისკის განვიხილავთ. რა არის ამ ვისკიში უცნაური, ამას რა თქმა უნდა გეტყვით. ეს არის მაკკონელი ირლანდიური ვისკი. როდესაც ირლანდიურ ვისკიზე საუბრობ ხოლმე, იცით, რომ ამბობ, რომ ვისკის შემთხვევაში მიხვდეთ იმას, რომ ირლანდია პოლიტიკურად გაყოფილი არის და სხვა ჩრდილოეთ და ირლანდიის რესპუბლიკებად. ვისკის შემთხვევაში ის როგორც ერთი სახელმწიფო ისე წარმოგვიდგება, თუმცა ამ ვისკის კონკრეტულად აწერია თუ რომელი ირლანდიიდან არის და ზედ აწერია პირდაპირ, რომ ეს არის ჩრდილოეთ ირლანდიის ვისკი, ბელფასტის ვისკი და ამას რა თქმა უნდა ისტორიასთან კავშირი და სწორედ ამიტომაც ხაზს უსვამს თავის ბელფასტურ წარმოშობას. ვისკის დაწერის ფორმითაც კი განსხვავდება ეს ვისკი დანარჩენი ირლანდიურებისგან. აქ აწერია შოტლანდიური სტილით, ეგრეთ წოდებული შოტლანდიური სტილით ვისკი, ხოლო სტანდარტულად ირლანდიურებს კი განსხვავებულად აწერია ხოლმე. სწორედ ამითაც გამოარჩევს ეს ვისკი საკუთარ თავს დანარჩენი ირლანდიური ვისკებისგან. აქ შეხავთ თვითონ მაკონელის ვისკის. მაკონელების ოჯახი 1776 წლიდან უკვე ბელფასტში აწარმოებდნენ ვისკის და ყიდნენ და საკმაოდ პოპულარული იყო და ბოლოს იქამდე მივიდა, რომ ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ვისკი იყო მთლიანად ირლანდიაში, თუმცა მთელი ამ განვითარების ისტორია ერთი, ესე ვთქვათ, ცუდი ამბით დაგვირგვინდა. 1909 წელს დიდი ხანძარი მოხდა და დაახლოებით 500,000 გალონი, რაც ლიტრებში უკვე მოიყვანოთ 2 მილიონ ლიტრამდე ვისკი დაეწვათ. ჩათვალეთ, რომ ფაქტობრივად თრელი მარაგები განადგურდა ვისკისა. ეს ერთ-ერთი დიდი, ესე ვთქვათ, ძიმე შემთხვევა იყო მაკონელების დისტილერიის ისტორიაში, თუმცა უკვე მალევე მეორე უფრო დიდი ძიმე ამბავი უნდა მომხდარიყო, რომელიც არის, ესე ვთქვათ, შალი კანონის შემოღება ამერიკის შეერთებულ შტატებში, რომელმაც ვიცით, რომ ზოგადად ირლანდიურ დისტილერიებს ძალიან დიდი პრობლემები შეუქმნა და ძალიან ბევრი დისტილერია ამ პერიოდში დაიხურა კიდეც და მაკონელის დისტილერიასაც, რა თქმა უნდა, არაც და ეს ბედი და დაიხურა ამ მოვლენების შემდეგ და დიდი ხანი დახურული იყო, აღარ იწარმოებოდა ეს ვისკი და საერთოდ მაკონელების დისტილერიის ვისკები ძალიან ძვირად იყიდებოდა, ანუ იმ პერიოდიდან შემორჩენილი, ასე ვთქვათ, შალ კანონამდე გამოშვებული ვისკები, თუ იმეს ჰქონდა კოლექციაში, საკმაოდ ძვირადაც იყიდება, დღემდეც ესე არის. და ეს არის ახალი მაკონელი, უკვე აღდგენილი დისტილერიიდან, რომელიც აგრძელებს ისტორიას, რომელიც 1776 წელს დაიწყო ჩრდილოეთ ირლანდიაში. ეს ვისკი მოკლედ ხას უსვამს თავის წარმოშობას და წარმომავლობას. ეს არის ჩრდილოეთ ირლანდიური ვისკი ბელფასტიდან. ეხლა როგორი ტიპის ვისკი არის ეს? ეს არის ბლენდიდ ვისკი, შერეული ტიპის ვისკი, სადაც ერთმანეთთან შერეული არის ირლანდიური ქერის ალაოსა და სხვადასხვა მარცვლეულის ვისკები ერთმანეთთან და რაც თავარია, შერჩეული არის ექსბურგონ კასრების ვისკები, რაც ჩემ შემთხვევაში ძალიან კარგი არის, ზოგადად მე მიყვარს, როდესაც ვისკი დაძველებული არის ექსბურგონ კასრებში და სწორედ ესაც არის ერთ-ერთი ნიშანი, რის გამოც შევარჩიე ეს ვისკი. ზოგადად ვცდილობ, რომ რაც შეიძლება მეტი ირლანდიური ვისკი გავსინჯო და ჩემი შეხედულებები ირლანდიური ვისკიზე ან შევიცვალო, ან ის კიდევ ერთხელ დავამტკიცო, რომ არ ცდები. მოკლედ ნახავთ, ეხა გავსინჯოთ ეს ვისკი, უკვე გასინჯული მო პრინციპში და ვიცი როგორი ვისკიც არის, მოლოდინებიც უკვე არა მაქვს, გახსნილი არის ბოთლი. მოკლედ ვცდილობ, რომ ამიერიდან უკვე გახსნ მდგომარეობაში მოვიტანო ხოლმე ბოთლები თქვენამდე, იმიტომ რომ როცა ხსნი და შემდეგ რაღაცა დღეების შემდეგ სინჯავ, განსხვავდება მაინც ერთმანეთისაგან, ამიტომ ეს პირველი შაბეშლებები ყოველთვის ზუსტი არ არის ხოლმე, ამიტომ ვეცდები, რომ ყოველთვის გახსნ მდგომარეობაში მოვიტანო თქვენამდე ბოთლები. დავიწყოთ დეგუსტაცია და პირველი, რა თქმა უნდა, სტანდარტულად დავიწყოთ ფერის დეგუსტაციით, ასე ვთქვათ, ფერის ანალიზით. ფერი აქ დიდი ალბათობით, რა თქმა უნდა, კარამელი ალბათ გამოყენებული არის შეფერილობისთვის, თუმცა მიუხედავად ამისა, ვისკი საკმაოდ ღია შეფერილობის არის, შეიძლება ითქვას, რომ არ არის გამორიცხული, რომ ბუნებრივი ფერიც იყოს, მაგრამ ამაზე ინფორმაცია არც და არ წერია, ყოველშვიდში არც ეტიკეტზე და არც კონტრეტიკეტზე, ამიტომ თავს ვერ დავდებთ, რომ ბუნებრივი ფერი არის, თუმცა კარამელის, ასე ვთქვათ, კარამელს იყენებენ, რა თქმა უნდა, შესაძლებლად, მაგრამ ეს კარამელი გემოზე არ მოქმედებს, მხოლოდ შეფერილობისთვის არის. მიუხედავად ამისა, საკმაოდ კარგი ოდნა მუქი ჩალისფერი არის ვისკი. დავიწყოთ ახლა არომატები. სანამ არომატებს დავიწყებ, მანამდე გეტყვით, რომ ვისკიში ალკოჰოლის შემცველობა არის 42% და მოდით ნახოთ, როგორია წვერზე.
საკმაოდ საინტერესო ვისკია, შეიძლება ითქვას, რომ იგრძნობა, რომ ექსბურბონ კასრებში არის დაძველებული ვისკები და შესაბამისად ეს გავლენა, კასრის გავლენა მაღალი არის, იგრძნობა ნაღების არომატები, იგრძნობა ვანილის არომატი, ხის გავლენაც იგრძნობა არომატებზე, მარცვლეულების არომატები ძალიან კარგად მოდის. მოკლედ, ხელი არის ვისკი ცხვირზე, შეიძლება ითქვას, მაგრამ არა სტანდარტულად, ასე ვთქვათ, როგორც სტანდარტულად ირლანდიურ ბლენდებს ახასიათებს, მსგავსი ასე სითხელი არ ახასიათებს ამას, არ იგრძნობა ეგრეთ წოდებული ეს ვაშლის, მწვანე ვაშლის არომატები, როგორც დაარჩენ ბლენდებს ახასიათებს, აქ უფრო განსხვავებული არ და გეტყვით, რომ ციტრუსები არის დომინანტი ის, რაც იგრძნობა, ასე ვთქვათ, აი როგორც კი ცხვირიდან მოიხსნით ჭიქას, იმ წუთასვე ეს არომატები, რაც კასრისგან არის, გაქრება და დაგრჩებათ ციტრუსების არომატი, ეხლა აი ფორთოხლის არომატი არის პრინციპში ის, რასაც გრძნობ, ხოლმე ასე ვთქვათ, წირეთ, ასე ვთქვათ, კაფიოთ ფორთოხლის არომატი დატოვა ვისკიმ და საკმაოდ გამაგრილებელი არის პრინციპში, როგორც ზაფხულისთვის კარგი არომატი არის ნამდვილად. ნამდვილად ეს არის. აი ეხლა კი უკვე ისევ ბურბონის არომატები წამოვიდა და იგრძნობა კარგად ვანილი, ისევ ოდნავ მიხაკიც იგრძნობა. ნაღები ძალიან კარგად გამოკვეთილად. მოკლედ საინტერესო ვისკი არის, ცხვირი ძალიან კარგი და დაბალანსებული აქვს, ცხვირზე ნამდვილად მომწონს. ეხლა უნდა გადავიდეთ უკვე გემოებზე. ნახოთ. ცხვირზე რამდენადაც ნაზი მოგეჩვენებათ, იმდენად კონტრასტული არის ვისკი გემოში. აი ცხვირზე ეს არომატები რაც არის, რა თქმა უნდა, მოგყვებათ, იგრძნობთ ამ არომატებს, ყველაფერი არის, ეს ვანილიც არის, მიხაკიც არის, დარიჩინიც არის, ციტრუსების არომატიც არის, მაგრამ ასევე არის საკმაოდ კარგი სიცხარე, მუხის სიცხარე, რომელიც უფრო ეს ვთქვათ, შეიძლება ითქვას შავი პილპილის სიცხარეში ითარგმნება ბოლოსკენ, საკმაოდ კარგი ცხარევისკი არის და გამომწვარი ხის გემოსაც ტოვებს ახლა ბოლოსკენ. საკმაოდ კარგი, ინტენსიური არომატები არის. შეიძლება ითქვას, რომ კარგი ვისკი არის, აი ეს გრადაცია, ასე ვთქვათ, არომატიდან გემოში ნამდვილად კარგი არის. აი ცხვირზე რამდენად მსუბუქი არის, იმდენად ინტენსიურად არის ის არომატები გამოხატული უკვე გემოზე და კასრის გავლენა აშკარა არის აქ ყველაფერი. ასე ვთქვათ, აი აშკარად იგრძნობა, რომ ექსბურბონ კასრების თავსახურება არის ეს ყველაფერი. ნელ-ნელა ასე ვთქვათ, ქრება არომატები უკვე, მაინც ბლენდი არის, ახალგაზრდა ვისკი არის და ნელ-ნელა უკან-უკან მიიწევს, მაგრამ მიუხედავად ამისა, იტოვეთ შთაბეჭდილებას, რომ რაღაცა კარგი სასიამოვნო დალიეთ და იტოვეთ, ასე ვთქვათ, აი ხის სიმშალეს უკვე ბოლოსკენ, ტოვეს ხის სიმშალესაც სასიამოვნო არის და მე პრინციპში მსგავსი ტიპის ვისკები მომწონს. კარგი ირლანდიური ვისკი არის, მოკლედ შეიძლება ესე ითქვას, ძალიან კარგი ირლანდიური ვისკი არის პირდაპირ, შეიძლება ესე ითქვას. რაღაცა ხდება ირლანდიაში, ახალი დისტილერიები ჩდება, აღდგენა ხდება ახალი დისტილერიების და ისევ იწყება ირლანდიური ვისკების ბუმი აშკარად და რაღაცა კარგი ვისკები წამოვიდა. ანუ აქამდე რასაც შეჩეული ვიყავით პრინციპში როგორც ბლენდებში, ისე სინგლ მოლტებში ან სხვა ტიპის ირლანდიურ ვისკებში, იმისგან რადიკალურად განსხვავებული ვისკები მოდის უკვე ირლანდიიდან და ერთ-ერთი ნათელი მაგალითი არის მაკკონელის ვისკიც, რომელიც საკმაოდ კარგი და ინტენსიური ვისკი არის, შეიძლება ესე ითქვას. გამახსენა როუმენტკო, რომელიც ასევე გასინჯული, მაგრამ პრინციპში დაახლოებით გავს, იქაც ექსბურბონ კასრები არის გამოყენებული და დაახლოებით გავს ნამდვილად, თუმცა მაინც განსხვავდება, აქ ციტრუსების არომატი ნამდვილად დომინანტი არის, იქ მსგავსი რამ არ არის, იქ უფრო მეტად ბურბონის გავლენა არის სუფთად, აქ კი თავისი ეს ვთქვათ ირლანდიური ვისკის ხასიათიც აქვს, რაღაც თვითონ კონკრეტულად ვისკის ხასიათიც იგრძნობა და ეს ციტრუსები აშკარად პირდაპირ ვისკიდან მოდის. მოკლედ, როგორც ვატყობ, ჩემი შეხედულებები ირლანდიური ვისკიზე ნელ-ნელა იცვლება და ამაში, რა თქმა უნდა, დამსახურება მაკონელსაც მიუძღვის, რომელიც დღეს გავსიჯეთ, ნამდვილად კარგი ირლანდიური ვისკი აღმოჩნდა, ბლენდიდ ვისკი, მე ზოგადად მიყვარს ბლენდიდ ვისკები, როდესაც ქერესალავს და მარცვლეულის ვისკები კარგად არის ერთმანეთთან შეზავებული, რა თქმა უნდა, ყველა ბლენდი არ მიყვარს, მაგრამ კარგი შეზავება ნამდვილად აღსანიშნავია და ერთ-ერთი სწორი მაგალითი, ასე ვთქვათ, ნათელი მაგალითი არის მაკონელი. ფასად შეეხება, ეხა ამ მომენტისთვის, როდესაც ამ ვიდეოს წერ, დაახლოებით 120-130 ლარის ფარგლებში არის ქართულ მაღაზიებში და შესაბამისად თუ გაინტერესებთ განსხვავებული ირლანდიური ვისკის გასინჯვა, მე მგონი ერთხელ მაინც ღირს 100 თხის თანხის გადახდა, რომელიც არ არის იაფი, ასე ვთქვათ, ახალგაზრდა ვისკისთვის, მაგრამ ეს მაინც შეიძლება ითქვას, რომ ოდნავ განსხვავებული ირლანდიური ვისკი არის და პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ ჰენდკრაფტიტ ვისკიც არის, იმიტომ რომ ეხლა აღდგა ეს დისტილერია და ჯერ კიდევ ბევრი არის ხელით შრომა ამ დისტილერიაში და შესაბამისად ხელით არის ეს ყველაფერი თითქმის გაკეთებული. საინტერესოა, თქვენ თუ გაგისინჯავთ ეს ვისკი, ზოგადად ირლანდიურ ვისკიზე რას ფიქრობთ, კომენტარებში დაწერეთ. ეს თუ გაგისინჯავთ, მაინტერესებს თქვენი შეხედულებები კონკრეტულად მაკკონელის ვისკიზე, იმიტომ რომ მე მართლა მომეწონა და საკმაოდ კარგი ირლანდიური ვისკი აღმოჩნდა თქვენი შეხედულებების თუ ემთხვევა ჩემსას
ძალიან მაინტერესებს, გელოდებით მოკლედ კომენტარებში. დღესათვის სულ ეს არის, იმედია მოგეწონათ ვიდეო, თუ მოგეწონათ თქოთ რომ ვიდეოს დაუზიანოთ პირველში ლაიქი, ასევე არ დაიშროთ კომენტარები, მეგობრებსაც გაუზიარეთ ეს ვიდეო, თუ ჯერ არ გამოგიწერია დისტილერის თუბახი, მაშინ თქოთ რომ ეხავე დააჭროთ გამოწერის სტილქულაკს, ასევე ღილაკის გვერდით არსებული ზარისნიშანიც მონიშნეთ, იმის თუ შემდეგში დროულად მიიღოთ შეტყობინებები ახალი ვიდეოების შესახებ. გარდა ამისა გვაქვს Facebook გვერდი, Instagram გვერდი და Facebook ჯგუფი, ჯგუფს ეწოდება დისტილერის მეგობრები. ჯგუფში გვაქვს ფასდაკლებები ჯგუფის წევრებისთვის, ამიტომ თუ ჯერ არ ახართ ჯგუფში გაწევრიანებული, მაშინ დრო არის რომ გაწევრიანდეთ ამ ჯგუფში. ყველა გულს ნახავთ ვიდეოს აღწერაში. აბა დროებით, გემშვიდობებით, მომავალში შევხვდებით. კარგად.